ჩვენი განაცემის ბოლოს სტუმარი გახლავთ ბატონი გელა ჩარკვიანი. ვეუბნებოდი რომ ძალიან კარგი გოგოები გყავს. კარგად ვიცი. და გეთახლა ბატონი გელა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ბატონო გელა, მთელი მსოფლიო ცხოვრობს, მსოფლიოს გარკვეული ნაწილი ცხოვრობს ფეხბურთით. თქვენ როგორი დამოკიდებულება აქვთ ამ სპორტთან? ძალიან მიყვარს, მაგრამ ეხლა ვიცი, შეიძლება ვფიქრობ შალბა რომ ეხლა მე ვარ ანგლოფილი და ამიტომ ალბათ ვემხრობი ინგლისს. აბა ვისე მხრობით? სულაც არა. აბა არ ვემხრობი ინგლისს, იმიტომ ვემხრობოდი იყო ასეთი დრო, მაგრამ რა მოხდა მერე თქვენს ყოველ? რა მოხდა, იცი, მე მივხვდი რომ უპერსპექტივოა. რატო ეცი უპერსპექტივო? იმიტომ რომ ფეხბურთი ინგლისელებმა მოიგონეს. კი ბატონო. ეხლა ისინი ვერადოს ვერ აკადრებენ ამ თამაშს რაღაცას. რას? იცი როგორც აი ქართველი კაცი ვერაფერს ვერ აკადრებს, თქვა ბრავალ ჯამიერს ან ხასან ბეგურას, ხო ვერ აკადრებს, ვერ შეჭვლი. ისიც აი გარწმუნებ 22 საუკუნეში ეხლა ჩვენი ბევრი მაყურებელი იმედი მაქვს 25 საუკუნეში ჯერ კიდევ ცოცხალი იქნება და 22 საუკუნეში კიდე იღბენენ ინგლისელები 90 წუთის მანძილზე და ფლანგებიდან ჩამოაწედებენ ბურთს იმის იმედით რომ ვიღაც თაურით შეაგდებს გოლს. კარგი, ფეხბურთიდან გადავიდეთ იმ საქმეზე, რაც ფეხბურთთან შედარებით უკეთესად ვიცი, ეს არის ქალები. უკეთესად შედარებით ფეხბურთთან, თქო საერთოდ ვიცი და თქვენთან როგორ არის საქმე? ფეხბურთი თუ ქალები, რომელი უფრო უკეთიცით? საინტერესოა. ეხა დაფიქდით ხო აი ამ ფორმატ ფილოსოფიურ შეკითხვაზე? ხო, სხვადასხვა დროს სხვადასხვა უფრო უკეთ ვიცოდი, მაგრამ ეხლა ალბათ ფეხბურთი უკეთიცით. გამოგიტყდები. ხო და გავიხსენო წარსული, ბევრ ქვეყანაში ხართ ნამყოფი. რა განსხვავება სხვადასხვა ქვეყნის, სხვადასხვა რასის, სხვადასხვა კუთხის ქალებს შორის? ანუ მარტივად რო თქვა, რა თვალსაზრისით მაგრამ სად უფრო უკეთესად იკერება ქალი? ხო, თქვენ ახლა იკერებას ხმარობთ და ჩვენ დროს დაბმას ვეძახთი ჩვენ მაგას. ხო, პრინციპში ერთ და იგივეა რა. ესე იგი, სად არის უფრო დაბმადია? დაბმადები. რუსეთი და შეკერმადი სად არის უფრო? კი ბატონო, რუსეთი არ გვინდა და უკრაინა და არა, ამ ეტაპზე არ გვინდა რა. კი ბატონო, მაგრამ არა, რატო იცით, იმიტომ რომ დაბმადობის ან შეკერმადობის ინდექსი უფრო სწორედ ესე იგი, იქიდან იწყება რა, უფრო მაღალი იყო სწორედ მაშინ, ყოველ შემთხვევაში შემ ახალგაზრდობაში რუსეთში იყო ძალიან მაღალი. ეს ისტორიები. მაგრამ ეს ისტორია. ისე მართალი ხართ, მე მთელი ქვეყანა ვიცი და ერთხელ გეტყვი. თუ მაგარი ხარ, ყველგან შეკერა. რა პარაკა. ყველგან შეკერა. მაგრამ მაგარი უნდა იყო, ეხლა ეს. ინგლისში როგორ არის? იცი, არა, ლაცაკრიელი სპეციფიკა არსებობს, განსხვავებები არსებობს ყველგან. ნორდიული ქალები მაგალითად, არა ხა ქუჩაში არ გიყურებს არანა. ჩრდილოელები, ხო? ჩრდილოელები, აი სადაც ქე დანიაში იმაში თუ დადიხარ, ესე იგი ქალი არადოს არ შეხედავს იმ წამის მე 50-ი შეიძლება იყოს, რომ შემოხედოს, იმიტომ რომ მეტის შეხედვა იყო, იცი, სხვა რაღაცის სიმპტომია, ესე კომერციული ინტერესი აქვს მაშინ, თუ მეც იყურებს. ამიტომ ის არ გიყურებს. სექს მუშაკია ეს. ამიტომ თლიანად გუმანით უნდა მიხვდე. ახალგაზრდა კაცი, თქვენი აზრით, მოხუცისგან აი რითი განსხვავდება? იცი, აი ფორმულა აქვს სხვადასხვა, გატაცების ფორმულა აქვს სხვადასხვა. ახალგაზრდა კაცის გატაცების ფორმულა არის ასეთი, იცი? ღვინო დუდუკი ქალები. კი, მახსოვს ესეთი. მოხუცის ყველერთნაირი არ არის, მაგრამ უცო ჩემ შემთხვევაში ეს ესეა. ღვინო, დუდუკი, ფილოსოფია. პლანის ლეგალიზაციაზე რა ვიცით? ძალიან ბევრი აწება ახლა პლანის ლეგალიზაციას, კი. რა შეცაგვიცი, მე ხო ლიბერალი ვარ და საერთოდ მე ყოველთვის თავისუფლების მხარეს ვარ. თუ ფიქრობ რა განხილვა ამ საკითხის ალბათ შეიძლება. მიდის აქტიურად. თუმცა დიახ, თლიანობაში ჩემი პირადი გამოცდილებიდან ოგიტოთ შეიძლება აუცილებლობა ამისი არ იყოს, იმიტომ რომ ეხლა რისთვის არის ეს ყველაფერი ხო? პლანი იქნება თუ სხვა იქნება, ეს არის ისტორიულ მდგომარეობაში ხო? მატერიალური სამყაროს კლანჭებიდან როგორღაც გამოუძრეთ და აი იქ სადაც ხანაერი შუქიანათებს იმ სფეროში უფრო მაღალი რიგის რეალობაში მოხდეთ. ლონდონში, ლონდონში. ეგ არის ლონდონური.
ხო, კი ბატონო, მაგრამ ხო პრინციპში მაინც ეს არის, აი ამ კლანჭებიდან გამოსული წარმატება. მე ალტერნატივები არსებობს. აბა რა, მაგალითად. აი მე მაგას გავიხსენებ, არ შემიძლია და არ მავიწყებ არასდროს. ეხლა მე შეიძლება ყოფილა ასეთი რამ, რატომაც ეს ძალიან დავამახსოვრდა. პრეზიდენტების სადილზე ვიყავი, ესწრებოდი და რა ხდებოდა ეგ უკაც რა. ნუ კუჩმა მასპინძლობდა სხვათა შორის. არა, სადილზე რამე ხდებოდა? ნუ სადილი ხო არის? არ მითხათ რომ იქ რამე ხდებოდა. პრივატული იყო ძალიან, მაგრამ იყო შესანიშნავი უკრაინული ბორშჩი, გალუშკები და იყო შესანიშნავი პერცოვკა. ეხლა მე ცოტა ხო, მე ცოტა მეტი მომივიდა ეს პერცოვკა და ეხლა მაშინ მობილური ტელეფონი ახალი შემოსული იყო, მე მქონდა რაღაც Samsung. და მახსოვს ეს მეტი რომ მომივიდა, უცფარ ზნო პრო რაღაცა ფლელს შევიცვალე და სასტუმროში რომ მივედი, დავისხე ქაოტურად. ესე იგი, აკრეფა რაღაც არარსებული ნომრების. რატო იცით, აი, დარწმუნებული ვიყავი, რომ ეხლა რომელიღაც ისტორიული პიროვნება, ან კანტი, ან დეკარტი, ან იულიუს კეისარი მიპასუხებს. აი, მართლა სერიოზულად მეგონა ესე. ან რომელიმე ნაცნობი ძველი იცი, ადეღობა, იქიდან მიპასუხებს. და აი ასე ასე ნელ-ნელა ტბილა ჩამეძინა. რატო გეუბნები ვიცი, რომ ალტერნატივა არსებობს. სტალინთან არ დარეკავდით? სტალინთან? სტალინთან თქვენ რაღაც პირადი ნაცნობობას გაკავშირებთ, ხო? ნაცნობო პირადი არ, მაგრამ სტალინი ნანახი მყავს. აი რა ხდებოდა, მოგვიხსენეთ? ისიც რაში იყო საქმე? ისიც საბჭოთა კავშირში ყოველთვის, ყოველ წელს ხდებოდა ტუშინოში ასეთი, ეხლა რასაც ავიო შოუ ქვია, მაშინ მინდა არქმევდა ავიო შოუს, მოყავთ ეგეც იცით? ავია აღლუმი, ხო? ავია პარადი. აი, მაშინ იყო საავიაციო პარადი. პარად და ხო პარადი იყო და ესე ყველა ახალი ტექნიკა ეს იქნებოდა ვერც ფრენები თუ რაღაც არასაც მოიგონებდნენ მაშინ აჩვენებდნენ ხოლმე და ახლა მამაჩემმა ცეკას პირველი დივანი იყო მამაჩემი მოიხსენება მაგალითად ამდენის პირი და მოსკოვში ვიყავით და წაგვიყვანა ტუშინოში ახლა ტუშინოში მამაჩემი იდგა იქ სტალინის სიახლოვეს იმ ტრიბუნაზე მაგრამ ჩვენ ბავშვები ვიდექით სადაც მინისტრების ბავშვები იყო საკავშირო მინისტრების და მაგალითად ამდენის პირების და ახლა მე უკვე 3 წელიც ვიყავი ხო ხო უკვე ნუ ვაჟი ცოტათი ტესტოსტერონი უკვე მაწუხებდა ხო პირდაპირ გეტყვით უკვე ლათიცი არ იყო უბრალოდ საქმე და ხო ხედავ ჩემს წინ აღმოჩნდა რაღაცა ისეთი ძალიან ფორმებიანი საინტერესო რუსი გოგონა და ერთი კი შევავლე თვალი სტალინს და დავინახე მაგრამ მე მთლიანად გადავერთე ამას და ხო რას ფიქრობ სულ ფიქრობ როდის იქნება რომ გამეხახუნება გამეხახუნება თარ გამეღა და ასე დამთავრდა პარადიგმა სტალინი დაიგიდა ეხლა კი ნანო პრო სტალინის თუ შემეხედათ ხო მაგრამ ისე სადღაც ეს მოასწავებდა ჩემს მომავალ პრიორიტეტებს მთელი ცხოვრება სექსი უფრო მიზიდავდა ვიდრე პოლიტიკა ბევრი პროფესია მქონდა ტელევიზიაშიც მუშაობდით ინგლისურის მასწავლებელიც იყავით სააკაშვილს ასწავლეთ ინგლისური მერე როგორ მოგწონთ? სააკაშვილს კი სხვათა შორის მე ვთვლობ ხოლმე რომ ჩარყიანებს დიდი როლი ჰქონდა საერთოდ ამ სწავლებაში. ხო, სტალინსაც კოტე ჩარყიანი ასწავლიდა. მართალი ინგლისურს არა, რუსულს. აჰა. ესე კოტე ჩარყიანი იყო, ბრდელი ჩარყიანი შვილი და ბრდელი იყო სოსოს მამის მეგობარი. და ასწავლა რუსულს. კოტე ასწავლიდა იმას რუსულს. სააკაშვილს მე ვასწავლიდი გელა ჩერკვიანი ასწავლიდა მიშას ინგლისურს. სხვათა უნდა გვარო ორივე სოსოს და მიშას ნიჭიერი ბიჭები იყვნენ ძალიან და კარგად სწავლობდნენ, მაგრამ ერთი არის რომ არც კოტე ჩარკვიანი, არც გელა ჩარკვიანი, არც სტალინი და არც სააკაშვილს პოლიტიკას არ ასწავლა. ერთ თვითონ ისწავლე. ერთ თვითონ. კი ბატონო. ადამიანთა უფლებების დაცვით არის ძალიან ცნობილი ევროპა. როგორი დამოკიდებულება აქვს? რა ხდება აი აქ? ისიც რა არის? აი აქ ძალიან მართლაც საინტერესო საკითხია, იმ გაგებით რომ მართლა ეს ხო ძალიან ჰუმანური საზოგადოებებია ევროპული, არა? მაგრამ მეორეს ხო აი კანონის უზენაესობა თავისთავად. აი ეს ძალიან ნამდვილი აი კანონის უზენაესობა, ზოგჯერ უცნაურ რაღაცებს ხმის. ინგლისში განსაკუთრებით არის კანონის უზენაესობა. ერთ რაღაცას მე მახსოვს ძალიან კარგად, მე ყოველ დილით კითხულობდი როგორც კარგი ინგლისელი ჯენტლმენი რო იზამს ხოლმე The Times, ხოლმე. და ერთხელ წავაწყდი ასეთ რამეს. მინიატურულმა ტაქსამ, ტაქსამ, ხო, ლუსიერ ქვა ტაქსას, მეზობლის ქალს უკბინა, რა უნდა უკბინა 20 სანტიმეტრია მინიატურული ტაქსა და აი ამ ხელა პირით უჩქმიტა ქუსლზე. ამ ხალბატონმა უჩივლა პატრონს და ლუსის ბუნებრივია. და წარმოიდგინეთ თქვენ მოსამართლემ 1991 წლის საშიში ძაღლების აქტის საფუძველზე ლუსის მიუსაჯა სიკვდილი. და ეხლა როგორც იციციან ხოლმე, ესე ძალიან ევროპულად, ძალიან ჰუმანურად ლუსი გამოასალმეს თავის ძაღლურ სიცოცხლეს და მიაძინეს. ეხლა მე რო ეს წავიკითხე გამაჟრჟოლა. დახვრიტე. არა, იმისგან კი არა, რომ ლუსიშკი შემეცოდა, მაგრამ მასში არ იყოს. წარმოვიდგინე მე
ჩემი ნაბუქოდონოსორი ტაქსა ნაბუ იგივე და მე ჩვენ რომ ერთად გვეცხოვრა ინგლისში ნაბუ კაცმოძლეობის იყო რაღაცა წარმოუდგენელი მაგალითი ასეთი რატო ბევრჯერ 84 ჯერ უკმინა ადამიანი აქედან 4 ჯერ მე თანაც მინიატურული კი არ იყო ის იყო ტაქსა ნორმალურ ფეხებზე რომ შეგეყენები და დობერმანის ხელა იყო ბაცო ფეხები ქონდა პატარა ფეხები ქონდა მოკლე მორა აი ახლა რომ შეგეყენები და დობერმანი ხო 84 კაცი ავი იყო ხო უიმე საშინი მაგრამ მიყვარდა და პატიებდი მაგრამ ის მოსამართლე ხო არა პატიებდა და მაშინ ისე ჩემთვის დასკვნა გავაკეთე რომ რა ბედნიერი ყოფილა რა იღბლიანი ეს ნაბურო თავისუფალ საქართველოში ცხოვრა და არა ამ სიმ დამძიმებულ კანონებით არქაული კანონებით დამძიმებული ინგლისში კარგია კარგია აი ჩვენ კიდე საქართველოში იბადებოდნენ და მერე მუდამ წუხდნენ რა ნაბუ აგერნო აგა ნუ დასა თავისუფალ საქართველოში რა თქმა უნდა მუსიკასთან თქვენი შეხება, ხო, მუსიკაზე გამახსენდა. მუსიკა თქვენ ძანეთ რომ სექსი უფრო გიყვარდათ ვიდრე პოლიტიკა. მინდა? სექსი უფრო ხო. და უფრო გიზიდავდათ. კი ბატონო, გიზიდა. მუსიკა უფრო გიზიდავდათ თუ სექსი? ეს თითქმის ერთისფეროა. მე ეგრე მინდა. თითქმის ერთისფეროა, იმიტომ რომ ხო გითხარით ახლა, მუსიკით ხდება მოტყუება. აი ეს შემოტყუება, შეკერვა და დაბმა, რა ვიცი, რასაც ეძახით. ხო, ხო, შეკერვა და დაბმა. მუსიკა ამხსნების სფეროა და მე მაინც ერთი ბაში გამყავს ეს ყველა. მე ახლა არავის დაბმას არ გთხოვთ ახლა აქ ჩვენთან მუსიკით, მაგრამ რაღაც რომ შეგვისრულოთ. რამე. დაგიკრათ? რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ არ დამცინოთ ახლა. არა, ჩვენ გაცემა ისაა, რომ ვიღაცებს დავწინით, ოღონდ ხო, ვიცი, მაგრამ ხო, და იმიტომ გეუბნებით, ახლა არ დამცინოთ, მე ხო ის არა ვარ ოსკარ პიტერსონი. მაგრამ არა, თუმცა ნუ რას უკაცრავად. სწორედ უნდა დაგიკრათ პიესა, რომელიც მე დავწერ, რომელსაც ქვია სულიყო ალა ოსკარ. ნახოთ, მოусმინოთ, კი ბატონო. რატო იმიტომ რომ ოსკარა პიტერსონს რომ დაეუკრა სულიყო. ამ ესე დაუკრავდა. სულის კვეთები დაუკრავდა, მაგრამ 50 ჯერ უკეთეს. ნახოთ. მაც ვიფასო ტელემაყურებლებო დავთავრდა და ეხა მე მეცხარება უნდა წავიდე მაგარ ლუც ვიყიდი თევს ვიყიდი და ჩაუჯდები კინოს ზა